საღამოში გამისა გვენიყურებთ ახალი საქართველოს ეთერში გადაცემას მათემა მეცნიერება ცოდნასწავლება მე წამყვანი ახლა ვართ ამ გადაცემის ნუგზარ კერესელიძე და ძირითადად დღეს ჩვენ გვექნება უმაღლეს განათლების შესახებ საუბარი ამ სფეროში მიმდინარე მოვლენებზე და ბოლოს შესაბამისი ესე ვთქვათ წინა სააღდგომო განწყობისთვის ჩვენ შემოგთავაზებთ ერთ ჩანახატს, რომელიც გადაღებული არის ერთ-ერთ კერძო სკოლაში და ფაქტიურად ჩვენ ამ გადაცემას აი ამ აღდგომის წინ ამით დავამთავრებთ. Ну, ბუნებრივია, ცხადია, რომ ქრისტიანები აღდგომას ხვდებიან შესაბამისი მოწიწებით, შესაბამისი მოდრეკით და შეიძლება ამითაც აიხსნას ისიც რომ გარკვეულწილად შვიდობა ისადგურებს მაგალითად ჩვენს საგანმანათლებლო სისტემაში მოიხსენება სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენ ქონდა მძაფრივნებათა ხელები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ასევე მძაფრივნებათა ხელვა იყო ტექნიკურ უნივერსიტეტში მოშიმშილეებიც იყვნენ და დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ მოშიმშილეები ადგნენ აღარ არიან იმ ფოიეში, სადაც ისინი იყვნენ. ჩვენ ყავდნენ პროულები ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომლები, რომელიც პროტესტს გამოხატავდნენ და მაშინაც თხოვეთ მათ, რომ ეგებს სხვა ფორმა მოეძებნათ თავისი პროტესტისა, მართლაც სასამართლოში აქვთ მათ საქმე შეტანილი, მაისში იქნება ეს სასამართლო პროცესი დაგეგმილია, იმედია ჩატარდება და გამოთქვეს მათ სურვილი, რომ ესე ვთქვათ, როცა ვკითხეთ, რატომ რა მაიძულა, მიყვათ იმისა, რომ ქონდათ მათ ეს სარჩელი სასამართლოში შეტანილი, მაინც წავიდნენ ამ აქციაზე და ფაქტურად მათ ხაზი გაუსვეს ჩვენი განათლების სისტემის პრობლემაზე. უბრალოდ უკეთესად სასამართლო სისტემის პრობლემაზე, რომელიც ეხება იმ საკითხს, რომ საქმეები ჭიანურდება. ის რაც შეიძლება გააირჩეს და უშუალოდ ორ თვეში, სამ თვეში, შეიძლება სამი წელი გაგრძელდეს და ეს არ ვიცი რის ბრალია. ეს ნაკლებობა მოსამართლეების თუ რა ვიცი, შეიძლება რაღაც ნებელობა არ არის, ეს პრობლემა გადაწყვეტილი იყოს. ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი ძალიან მკვეთრად დგას და აღსანიშნავია, რომ ამ პრობლემას მიაქცია ყურადღება პრემიერ-მინისტრმა, ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა, რომელიც ახსოვთ, რომ ევროსაბჭოს საპლენარულო სხდომაზე გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ უნდა ავამაღლოთ ნდობა ჩვენი სასამართლოების მიმართ საქართველოს მოსახლეობაში. ეს მართლაც ესეა, იმიტომ რომ ბევრი ისეთი აქცია, რომელიც დღეს ეხლება წარდება, თუ შესაბამისად სასამართლო გადაწყვეტილება დადგებოდა ყველა აი ამ კრიტიკული საკითხის მიმართ, საკამათო საკითხის მიმართ, ეს პრობლემა რა თქმა უნდა იქნებოდა მოგვარებული. ეხლა რაც შეეხება იმ თემატიკას, რომელიც ეხება ტექნიკურ უნივერსიტეტში მიმდინარე აქციებს, რომელიც ძალჯერობით დროებით ესე თქვათ შეჩერებულია, მოშიმშილეები ადგენ მოგეხსენებათ, მაგრამ ეხლა უკვე ვერსიებზე არის საუბარი, რა იყო ეს აქცია. მოგეხსენებათ, რომ გაიჟღერა საქართველოს პარლამენტის წევრის ბატონ ზაქარია ქუცნაშვილის გვარმა და მე მინდა ახლა თქვენ შემოგთავაზოთ ის ფოტოკოლაჟი, რომელიც აი ამ მომენტებს ასახავს და კერძოდ აი ბატონ ზაქარიას ფოტო მინდა გამოვიტანოთ და სადაც მოიხსენებათ, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ვითომ მოშიმშილეების უკან იყო ასე ვთქვათ აქციის ორგანიზატორი ბატონი ზაქარია ქუცნაშვილი. საქმე ეხება ალბათ იმ გარემოებას, რომ ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში მან ესე ვთქვათ მოახერხა და ესე ვთქვათ თავისი პოზიცია დააფიქსირა იმასთან დაკავშირებით, რომ ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორს უნდა ეყარა კენჭი მესამეჯერ და თქვა, რომ ეს დაუშვებელია ჩვენი კანონმდებლობის თანახმატო. Ну, მე ვერ გეტყვით ახლა რა ქოს ბატონი ზაქარია ქუცნაშვილი საიდან ღებულობს აი ამ აიღო ესეთი ინფორმაცია. კი, გასაგებია, რომ ორი ვადით არ ირჩევენ უშუალოდ ორ ვადაზე მეტი საქართველოს პრეზიდენტს
ამერიკის პრეზიდენტს, სხვათაშორის ამან ესე თქვა დაწერა კიდეც რომ პუტინსაც კი არ უკადრია მესამე ვადით აერჩია ვინმეს. ვიღაცა კი ამ დროს საზოგადოებას მისთავს მესამე ვადით სთავაზობს. Ну, ჩვენი იგივე საქართველოს კანონმდებლობის შესახებ მე აქ მინდა თქვა რომ აკრძალავს რა თქმა უნდა მესამეთ, მეოთხე თუ მეხუთე ვადით არჩევას. აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ზედიზედ, ესე იგი არჩევა თუ ხდება მიყოლებით ერთსა და იმავე უმაღლეს წესებულებაში საერთო რაოდენობა ესე თქვა მისი რექტორობისა არ უნდა აღემატებოდეს ვადის ორ ვადას. ანუ დაუშვა თუ კი საბაკალავრო ესე ვთქვათ განათლების ვადა არის 4 წელი, 4 ჯერ 2 8 წელი უნდა იყოს დაუშვათ ზედიზედ კაცი ამ თანამდებობაზე, პლუს ამ 8 წელში ითვლება ის პერიოდი, როდესაც იგი იყო მოვალეობის შესრულებელი და ეს ცალსახად არის გაწერილი ჩვენს კანონმდებლობაში, მაგრამ რაღაცნაირი ისეთი ტერმინებითაა შეიძლება რომ აი მეცნიერს და იურისტსაც კი უჭირს და შესაბამისად ალბათ ეს პროცესი სასამართლოში წავა და სასამართლოშიც იქნება ეს განხილული. ეხლა რაც შეეხება ბატონ ზაქარიას, რომელიც თავის დროზე ლაპარაკობდა რომ ამ უბედურებას რაც ის უწოდებს ამ акციას, რომელიც იყო ტექნიკურ უნივერსიტეტში, რასაც ახლა უყურებ, თავს დავახცევდით შარშან დეკემბრის თვეში გაკეთებული ჩემი განცხადება რო არ დაჩინილიყო რეაგირების გარეშე. ვინც ეს განცხადება დატოვა რეაგირების გარეშე, მან მიიყვანა ეს ვითარება ამ მდგომარეობამდე. Ну, აქ აღხსენეთ, მაინც ფიქრობ, რომ მადონი ზაქარია საეს მიმართვა ეხება უფრო არა რექტორს, არამედ სხვა პოზიციაზე ასარჩევ პირს, იქ შეიძლება კანცლერი, აი კანცლერი ეს პირდაპირ წერია რომ ორჯერ ზედიზედ არ შეიძლება იყოს არჩეული და იქ ვადაზე საერთოდ არ არის საუბარი. აქედან განსხვავება არის. ეხლა სხვათაშორის იმ ჩვენს კანონში უმაღლესი განათლების შესახებ კანცლერთან დაკავშირებით არის ერთი ტექნიკური უზუსტობა და ჩვენს კომიტეტში, პარლამენტის კომიტეტში მეცნიერებისა და კულტურისა და კომიტეტში სამართლიანმა ეფექტიანმა რეფორმებმა მიმართლა და სთხოვა ეს ტექნიკური ხარვე ეს გასწორებინათ იქ კანცლერთან დაკავშირებით არ იყო სხვათაშორის მითითება რომ აი ამ მოვალეობის შესრულების დროს პერიოდი ჩაეთვალათ მისი ესე ვთქვათ მოღვაწეობის პერიოდში. არა და ქვეტექსტიდან იკითხება ზუსტად ეს ქვედა ხელმძღვანელობაში და დაგვიგვირდნენ რომ ახლოს პერიოდში ეს ტექნიკური შეცდომა გასტორდებოდა. ეხლა ყველაზე უფრო საინტერესო არის ის თუ ვის ნაყავს ხელმძღვანელობაში ბატონ ზაქარიას, როდესაც ის ლაპარაკობს რომ ვინც ეს განცხადება დატოვა რეაგირების გარეშე, ხო? მან მიიყვანა ეს ვითარება ამ მდგომარეობამდე. მე არ ვიცი კონკრეტულად აქ რა თქმა უნდა არ არის მითითებული ესე თქვა ადრესატი, მაგრამ მე მივაქცევდი თქვენს ყურადღებას აი ამ ჩვენს ფოტოკოლაჟიდან მეხუთე ფოტოს და გთხო ჩვენ ტექნიკურ ჯგუფს ეს ფოტო ისე გამოგვიტანოთ. დიახთა თუ შეიძლება გაზარდეთ კიდე და გააძლიერეთ. ეს არის ქალბატონი თამარ სანიკიძის მინისტრის განათლების და მეცნიერების მინისტრის ესე ვთქვათ ვთქვათ პასაჟი, ესეთი ძალიან დიდსაც ლაპარაკია რომ ძალიან დიდ ყურადღება მართებს ყველას განსაკუთრებით პოლიტიკოსებს და აქ რაზე არის ახლა საუბარი მართლაც საინტერესო. ყველა გარეშე პირმა პროცესებს თავი უნდა დაანებოს და უნდა დაამთავრონ ამ პროცესებში ჩარევა, რომლებიც არ არიან ვალდებულები და არ აქვთ არც უფლება რომ ჩაერიონ. ეს არის თავიდანვე ყველა უბედურებისა, რომელთაც შემდეგ ამ ფორმით ვითარდება, რასაც ჩვენ ვხედავთ. Ну ის სიტყვა, რომელიც უბედურება ახსენა ბატონმა ზაქარია ხუსნაშვილმა და მე მინისტრმა ესე დაუბრუნა, ალბათ გულისხმობთ რომ მათ შორის მიდის პაექრობა და მე ვერ გავიგე ახლა რას ქვია ეს ჩაკეტილი სისტემა არის ეს განათლების უმაღლესი განათლება საერთოდ განათლება და ვერავინ ვერაფერი ვერ უნდა ესე ვთქვათ გამოხატოს თავისი აზრი, თავისი პოზიცია, რა რატომ არის ეს? ეს შემთხვევით არის თუ რაშიასთან აგვაქვს საქმე? Ну არ ამგონია რომ ეს შემთხვევით იყოს, იმიტომ რომ ქვეტექსტებში ხანდახან განწყობა იკითხება და მე მინდა ისევ დავაბრუნოთ ეს ფოტო და მივაქციოთ ყურადღებას შემდეგ პასაჟს, სადაც ლაპარაკობს განათლების
ძრი ესეთ ფრაზას ლაპარაკობს, ნახეთ. ესე იგი, აქ მოგეხსენება თქვენ, რომ მოშემშილეობა მიმართეს სამინისტროს, სამინისტრომ იქიდან პასუხი მოსწერა, რომ ყველაფერი რიგზე არისო და ნახეთ ქალბატონი თამარ სანიკიძის ეგეთი ფრაზა. სახელმწიფომ თავისი საქმე გააკეთა. შესაბამისად, საქმე არის სასამართლოში. მიუხედავად იმისა, რომ ყველას აქვს უფლება, რომ თავისი აზრი გამოთქვას, ძალიან დიდი სიფრთხილე და ძალიან დიდი ყურადღება მართებს ყველას, განსაკუთრებით პოლიტიკოსებს, განაცხადა მინისტრი. აქ ახლა ესეთ საინტერესო ფრაზაა: სახელმწიფომ თავისი საქმე გააკეთა. და საქმე არის ახლა სასამართლოში. რა გამოდის? რომ სასამართლო სახელმწიფოს არ ეკუთვნის, ეს სახელმწიფოს გარეთ გამოდის. ეგეთი კითხვა გვაქვს ჩვენ მინისტრ მიმართებაში. მე რას ნიშნავს სახელმწიფომ გააკეთა? თავისი საქმე გააკეთა. მე არ მესმის. სახელმწიფო საქმეს კი არ აკეთებს და უშუალოდ აკეთებს კონკრეტული ესე თქვათ სასრულებლო სისტემა, კონკრეტულად აკეთებს ის პირები, ან დაუშვათ ხელისუფალი და ამ ხელისუფალში ის რამდენიმე ესე თქვათ შტო არსებობს, ვინ არის ეს არის სასრულებლო, ეს შეიძლება მინისტრ კაბინეტი იყოს. თუ ქალბატონ თამარს ფიქრობს, რომ მან თვითონ მისმა სამინისტრომ ეს ყველაფერი გააკეთა, მაშინ რა გამოდის? ის მას გაუგივებია თავის სახელმწიფოსთან. და ნახეთ ის მოწოდებაც, რომ არავინ უნდა ჩაერიოს, ვისაც არ ეხებაო ესო და ვის არ ეხება ეს, კიდეც საკითხავია. აბსოლუტურად აბსოლუტიზმში გადავდივართ ჩვენ. და ესეთი ტერმინი შეიძლება კაც გაახსენდეს 18 საუკუნის დასაწყისში, როცა ლაპარაკობდა ხათ აბსოლუტიზმის ესე თქვათ სიმბოლო საფრანგეთის მეფე ლუი მე-14. სახელმწიფო ეს მე ვარ. ესე იგი სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთა, თავის საქმე გააკეთა. არა ქალბატონო თამარ, მე ესე მგონია, რომ სამინისტრომ ვერ გააკეთა ის საქმე, იმიტომ რომ ყველაფერი ის პრობლემა, რაც ჩვენ დაგვჭირდა წინა ხელისუფლებიდან, კერძოდ ის, რომ არ არის გამართული ეს კანონი უმაღლესი განათლების შესახებ, ის კანონი არის, რა თქმა უნდა, შესახვეცი, შესაძლებელი ის კოსმეტიკური ცვლილებები, რომელიც განხორციელდა 2013 წელს და შემდეგ, საქართველოს იმის მერე რაღაც ფუნდამენტალური ცვლილების მცდელობა არც ყოფილა, ან შესაძლებელი იყო კიდეც, რა ყოველ შემთხვევაში შედეგი არ ჩანს, აი ეს არის შესაძლებელი. ამის ნებელობა უნდა არსებობდეს და მინისტრი ბუნებრივი არის პოლიტიკური ფიგურა და იგი უნდა ხელმძღვანელობდეს აი ამ პროცესებს, ანუ კანონის ინიცირება ზუსტად მას ევალება და შესაბამისად ეს უნდა გააკეთოს. და ამავე დროს ის კანონიც კი, რომელიც არის დაუშვათ ხარვეზებით, ის კანონიც უნდა აღსრულდეს. და ამაზე ისე კანონში, აი ამ კანონში ფაქტურად მითითებულია, რომ ამაზე პასუხისგებელი არის და კონტროლი უნდა გაუწიოს განათლების სამინისტრომ. ასე რომ ქალბატონო თამარ, მის მიმართავ, თქვენ არ უნდა იყოთ მხარე, თქვენ უნდა იყოთ კანონის აღსრულებელი და შესაბამისად ну самцохаро თქვენ გამოდიხართ ყოველთვის რაღაც გარკვეული მხარე და შესაბამისად იქნება ხოლმე ეგეთი ჩიხური სიტუაციები. კარგით, ეს ჩვენ რაც შეეხება აი ამ ტექნიკური უნივერსიტეტის საკითხს და აი ამ აბსოლუტს, რომელიც ახასიათებს განათლების მინისტრს, რომ სახელმწიფომ თავისი საქმე გააკეთა, ანუ იგულისხმება, რომ თვითონ ქალბატონმა თამარმა გააკეთა თავისი საქმე. ეხლა რაც შეეხება ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები, რომელზედაც ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას, რომ გუშინ იყო აქცია, სტუდენტების აქცია, რომელსაც ესე ვთქვათ მოხდა ეს ტრანსფორმაცია. გახახსოთ, რომ თსუ-ში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აუდიტორია 115-მა დაიწყო აქციები და შესაბამისად ერთ-ერთი მეათე მოთხოვნა იყო აი ამ თვითმმართველობის გაუქმება და მათ დაეთანხმა პრემიერ-მინისტრი გიორგი გვირიკაშვილი, რომელმაც ბრძანა, რომ ასეთი მახინჯი ფორმითო აი ეს თვითმმართველობა რაც არის, ის უნდა დაიშალოთო. Ну, ეხლა როგორც ჩვენ წინაგადაცემაში ყავდა სტუმარი 115-დან, ავტორი 115-დან, თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ იქ ფინანსური მომენტებიც არსებობს, სადღაც 1%-ის ოდენობით ბიუჯეტიდან, უნივერსიტეტის ბიუჯეტიდან თვითმმართველობას ეკუთვნის ეს ფული და ისინი თვითონ ხარჯავენ. მაგრამ აქ ისეთნაირი კომბინაციაა, რომ ისინი დამოუკიდებლად ვერ დახარჯავენ, თუ ადმინისტრაციამ არ მიცა ეს ფული. ადმინისტრაციამ კი უნდა მიცეს და შესაბამისად, როგორც იტყვიან, აქ წარმოიშვება ორი მომენტი: ან მიდიან ისინი კონფრონტაციაში, ან თანამშრომლობენ. და იმისათვის, რომ ეს ფული კარგად აითვისონ, ფინანსები კარგად აითვისონ, ჯობია თანამშრომლობა და
როგორც იტყვიან, ხელი ხელს ბალს ამ შემთხვევაში და პრობლემა აქ არ არის. და ზუსტად აი ამ თვითმართველობებმა, რომელიც იგზნეს, რომ შესაძლებელია მართლაც მოხდეს რაღაცა ცვლილებები კანონში, მით უფრო ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი ასეთ განწყობაზე არის, თავის აქტივობას აჩენენ, გამოაჩინეს ფაქტიურად მათაც უნდა ჩაერთონ ამ პროცესებში, ალბათ ну კარგია ეს, რომ ჩაერთვებიან, თავის პოზიციას იქ და ფიქსირებენ და ამასთან დაკავშირებით აი ამ თვითმმართველობამ, რომელსაც აი ეგეთი სახე ქონდა და უკვე ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ დისკრედიტებულია ესეთი თვითმმართველობა, მათ ახალი სახე მონახეს, დამოუკიდებელ სტუდენტთა სახელით გამართეს აქციები და ეს მოხდა გუშინ და ეხლა მე მინდა ჩვენ ზოგადად წარმოგდგენა, რომ შევიქვნათ აი ამ აქციებზე, რა სიტყვები, როგორ იტყვიან, ვინ მონაწილეობენ და წინასწარ გავაცხადო, რომ სიუჟეტებში მოხსენიებული ამ 6 უნივერსიტეტიდან ერთ-ერთი უნივერსიტეტიდან საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თვითმმართველობა, როგორც ტექნიკური უნივერსიტეტის პრესამსახურმა მე დამიდასტურა, ისინი არ მონაწილეობდნენ ესე ვთქვათ ორგანიზებულად სახით, ხოლო თუ ვინმე წავიდა ტექნიკური უნივერსიტეტიდან დამოუკიდებლად სტუდენტი, ეს მათი პირადი საქმეა. ამ ესე ვთქვათ ორგანიზებულად თვითმმართველობა ტექნიკური უნივერსიტეტისა არ მონაწილეობდნენ. მე არ მაქვს ინფორმაცია, მონაწილეობდა თუ არა მართლაც როგორ სტრუქტურული დანაყოფი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობა და სიუჟეტში ამის შესახებ საუბარი არის, ორ სიუჟეტში შემოგთავაზებთ, ერთი პირველ არხმა მოამზადა, მეორე არხ და მეორე სიუჟეტი ეს არის რუსთავი ორის მიერ მომზადებული მასალა, ზუსტად რუსთავი ორის მომზადებულ მასალაში აპელირება არის იმ 6 უნივერსიტეტთან, ორი უკვე ჩამოგიტვალეთ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობა, იქ კარგად ჩანს თვითმმართველობის ხელმძღვანელი, ინტერვიუსაც იძლევა, არის ილიას უნივერსიტეტის თვითმმართველობა ნახსენები და სამედიცინო უნივერსიტეტის თვითმმართველობა. არ ვიცი ამ დანიშნული უნივერსიტეტების თვითმმართველობა მართლაც როგორც ორგანიზებულად წავიდნენ, როგორც ერთეული უნივერსიტეტის შემადგენელი ნაწილისა, თუ აქაც ინდივიდუალურად ესენი გაერთიანდნენ დამოუკიდებელ სტუდენტთა ესე ვთქვათ ორგანიზაციაში. და ამიტომ გთხოვთ ახლა ჩვენ ჩავთოთ ჩვენ ეს ვიდეოები და უყუროთ. გრძელდება სტუდენტების პროტესტიც აუდიტორი 115-ის შემდეგ ამჯერად ქუჩაში დამოუკიდებელ სტუდენტთა მოძრაობა გადის. ფილარმონიდან მთავრობის ადმინისტრაციამდე მოწყობილი ფეხით მსროლობის მონაწილეები სამუშაო ჯგუფის გაფართოებას ითხოვენ, რომელმაც განათლების სისტემის რეფორმირების მიზნით პრემიერთან კონსულტაციები უნდა გამართოს. კიდევ ერთი მოთხოვნა მთავრობის ხელმძღვანელთან შეხვედრა. თავის მხრივ ხელისუფლების მიმართ პრეტენზიები აქვთ თესეუს აუდიტორია 115-ის წევრებსაც, რომლებსაც დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოუსმინეს. ოფიციალური მიმართვა დამოუკიდებელ სტუდენტთა მოძრაობამ პრემიერის სახელზე განათლების სისტემის რეფორმირების პროცესში ჩართვის მოთხოვნით შეიტანა. საინიციატივო ჯგუფის წევრები მიიჩნევენ, რომ მთავრობამ ამ საკითხზე ყველა მხარისა და უნივერსიტეტის წარმომადგენლების პოზიცია უნდა მოისმინოს. ეს არის პროექტი, ასე ვთქვათ, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა, ვიღოთ მაქსიმალურად ჩართულები და ერთი კონკრეტული ჯგუფი არ იყოს ჩართული ამ საქმეში. ყველა იყოს თანასწორი როგორც კანონის, ისე საზოგადოების, სოციალური ფენების წინაშე. ყველას ქონდეს შესაძლებლობა, რომ მივიღოთ მონაწილეობა რეფორმებში და იყოს გამჭვირვალე. თავრობის ადმინისტრაციამდე სტუდენტები ფეხით მსვლელობით მივიდნენ. აქცია სხვადასხვა უნივერსიტეტის ჩორი სტუდენტური თვითმმართველობების წარმომადგენლები შეუერთდნენ. შეიძლება მონაწილეობა ვინც დაინტერესებულია, ესეთი არის ათასობით. და ეს არ არის რაღაც, ვთქვათ, 80 კაცი, რომელსაც შეუძლია რაღაც ერთი პატარა კორპუსის პიკეტირება და იმის ხარჯზე პრემიერთან შეხვედრა. პრემიერი მხოლოდ ერთ მხარეს ხვდება და სხვა მხარეებთან შეხვედრა ჯერჯერობით არ ხორციელდება. პარალელურად კი აუდიტორია 115-ის წარმომადგენლებმა მათსა და ოჯახის წევრებზე ზეწოლის მცდელობასთან დაკავშირებით ინფორმაცია არასამთავრობო სექტორს მიაწოდეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შესაბამისი უწყებებისგან სწრაფ და ეფექტურ რეაგირებას ითხოვს. პოლიცია ურეკავდა ჩვენს ნაცნობებს და ითხოვდა ინფორმაციას ჩემს შესახებ, მოუყევი ჩემი კონკრეტული შემთხვევა. ისინი დამპირდნენ, რომ მექნებოდა მათი იურიდიული დახმარება. დაიწყონ გამოძიება და უახლოეს პერიოდში საზოგადოებას მიაწოდონ ინფორმაცია ამ გამოძიების შედეგებთან დაკავშირებით. აუდიტორია 115-ის წარმომადგენლები კონსულტაციებს სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთანაც გეგმავენ. საინიციატივო ჯგუფის წევრები კი პრემიერის პასუხზე ლოდებიან. ამ ეტაპზე თესეუსა და ტექნიკურ უნივერსიტეტში აქციები და შიმშილობა შეწყვეტილია. განათლების სამინისტრო კი რეფორმის პროექტზე მუშაობს, რომელიც თვითმმართველობის რეფორმასაც მოიცავს.
პროტესტო მშვენობას ერთი მთავარი მოთხოვნა ჰქონდა. ახლა შექმნილი დამოუკიდებელ სტუდენტთა მოძრაობის წევრები საგანმანათლებლო სისტემის რეფორმაში მონაწილეობას ითხოვენ. მათი განცხადებით, უმაღლესი განათლების კანონში ცვლილება სრულყოფილი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი სტუდენტთა ჯგუფები კონსულტაციებში ჩაერთვებიან. ყველა რეფორმა ჩვენთან ერთად უნდა თანამშრომლობით ეტანა ფუნქციონირებოდეს. საპროტესტო მშვენობას დღეს 6 უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტი შეუერთდა. დამოუკიდებელ სტუდენტთა მოძრაობის მოთხოვნებს იზიარებს ილიას ტექნიკური სახელმწიფო სამედიცინო და სოხუმის უნივერსიტეტის სტუდენტთა ნაწილი. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი კი უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის წევრები იყვნენ. რეფორმირების პროცესში მონაწილეობის გარდა ისინი მოითხოვენ, რომ უმაღლეს სასწავლებლებში სტუდენტური ორგანიზაციები არ გაუქმდეს. საზოგადოებამ სახელმწიფო ნახოს, რომ ძალიან დიდი ნაწილი არის სტუდენტების, რომ და არასამთავრობო ორგანიზაციების, რომელთაც სურთ მონაწილეობა მიიღონ კანონში ცვლილებაში. ეს არის ახალი სტუდენტური კამპანიის დასაწყისი. ამ აქციის მთავარი მიზანი არის ის, რომ რეფორმირების პროცესში ჩართული იყოს თანაბრად ყველა დაინტერესებული სტუდენტური მხარე. სტუდენტური საპროტესტო მშვენობა მთავრობის კანცელარიასთან დასრულდა. აქციის მონაწილეებმა საგანგებო პეტიცია შეადგინეს, რომელიც პრემიერ-მინისტრის სახელზე კანცელარიაში ჩააბარეს. 5 პუნქტიან პეტიციაში სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები მოითხოვენ, რომ საზოგადოებისთვის სანდო არასამთავრობოებმა უმაღლეს სასწავლებლებში არსებული სიტუაცია შეისწავლონ. ყველა წრე, ყველა ჯგუფი იყოს თანასწორი კანონის და ასევე საზოგადოების წინაშე, პასუხისმგებლობის წინაშე, რომ ყველა იყოს გათვალისწინებული ყველას აზრი და თავარია სტუდენტობა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ პროცესებში. დღევანდელ აქციაში უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებში ჩართული ერთ-ერთი მთავარი სტუდენტური ჯგუფი არ მონაწილეობდა. აუდიტორია 115-ის წარმომადგენლების შეხვედრებს არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებთან მართავდნენ. საერთაშორისო გამჭვირვალობას სტუდენტებმა მათ მიმართ ბოლო დროს განხორციელებული ზეწოლის ფაქტებზე ინფორმაცია მიაწოდეს. საუბარი იყო ზეწოლის ფაქტებზე, ოდარების არსებობაზე უნივერსიტეტში თვითმართველობასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. მათ შემოგთავაზეს რამდენიმე რეკომენდაცია. ცხადია, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და აღმაშფოთებელი ის, რომ ამ სტუდენტების ოჯახის წევრებს მათზე პირადად მიმდინარეობს ზეწოლა იმის გამო, რომ ისინი აქტიურობენ. მიიღებენ თუ არა სტუდენტური ჯგუფები დაგეგმილ საგანმანათლებლო რეფორმაში მონაწილეობას ჯერ უცნობია. პროტესტის მონაწილე სტუდენტები ოფიციალური უწყებების პასუხს ელოდებიან. მინდა დავიწყო პირველ რიგში გარკვეული მიმოხილვიდან. გასული პერიოდის არ იქნებოდა ალბათ სწორი გველაპარაკა მხოლოდ მხოლოდ მომავალი გეგმების შესახებ. ჩვენს უკან არის 3 წელი განვლილი სამუშაოსი, რომელიც არ იყო მარტივი, ეს იყო საკმაოდ რთულ პირობებში მუშაობა. უკაცრავად ეს ბატონი კვირიკაშვილის გამოსვლა არ ეხებოდა აი ამ აქციებს. აქციებთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მინისტრმა განათლების და მეცნიერების მინისტრმა გამოთქვა მზადყოფნა, შეხვდეს სტუდენტებს, ესე აი სახეცვლილ თვითმმართველობისგან ჩამოყალიბებულ ახალ ორგანიზაციას, დამოუკიდებელ სტუდენტთა ჯგუფს თუ საინიციატივო ჯგუფს და მათი მოსაზრებებიც გაითვალისწინოს. ახლა ჩვენ საუბრობდით, რომ ძირეული ცვლილებები არის საჭირო განათლების სფეროში, უმაღლეს განათლების სფეროში მათ შორის და ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოს ქონია შემუშავებული თავისი ხედვა, თავისი გეგმა. და ეს გეგმა ჯდება იმ 4 პუნქტიან რეფორმირებაში, რომელიც შესახებაც პრემიერმა ისაუბრა ჩვენი მედია სივრცეში, ток-შოუების წამყვანებთან. ძალიან კაი ფორმატი იყო გადაცემის, იმდენად რამდენადაც თითოეულს ეძლეოდა რამდენიმე ჯერ კითხვის დასმა და უფრო სიერმისეულად შეიძლება თქვა, რომ რაღაც გარკვეული საკითხის პრობლემები იქნა გაჟღერებული და თანაც ძალიან მაღალი დონის ჟურნალისტები გახლავთ, ბუნებრივია, შესაბამისად საგანსაც იცნობენ და ესე თქვა დაინტერესებული პირი აი ამ საუბრიდან ძალიან ბევრს გაიგებდა. ახლა ზუსტად ამასთან დაკავშირებით გვინდა შემოგთავაზოთ აი ეს ბრიფინგი ჩვენი პრემიერისა, რომელიც საუბრობს თუ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი უმაღლესი განათლება. ანუ პრობლემა დგას რაში, იცით, ჩვენ
არ გჭირდება, როგორც ლაპარაკობს, დიპლომირებული უმუშევრების კოლონირება, გამოშვება და ასე შემდეგ და ფაქტურად არის სფეროები, რომელსაც გჭირდება პროფესიონალური, ესე ვთქვათ, მომზადების ადამიანების სკოლა. ანუ წარმოიდგინეთ, რომ უმაღლეს დამთავრებული ახალი კვალიფიკაცია უნდა მიიღოს პროფესიონალ და სასწავლებლის დონის, ესე ვთქვათ, კვალიფიკაციისა და აი ამ პროცესში ჩართული უნდა იყოს კიდეც ეს ბიზნეს სტრუქტურები. ახლა საინტერესო იდეა შეიძლება ითქვას, რომ ნოუ-ჰაუც არ არის იმდენად, რამდენადაც გერმანიაში ყოფილი ამის მსგავსი სიტუაცია, მაგრამ არსი მაინც მდგომარეობს შემდეგში, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა შექმნან პირობები, რომ იყოს უმაღლესი განათლება ჩვეულებრივი ბიზნეს წყაროა და მოიხსენებათ დასავლეთის ზოგიერთი გამოჩეული უმაღლესი განათლების კერის უნივერსიტეტის ბიუჯეტი საქართველოს ბიუჯეტს რამდენჯერმე აღემატება. სადღაც 26-27 მილიარდი აქვს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში სტენფორდის უნივერსიტეტი და სადაც საქართველოს ბიუჯეტი მასთან შედარებით. ხო და აქ საუბარია ის, რომ ჩვენი უნივერსიტეტის დიპლომები უნდა იყოს, ესე ვთქვათ, მოთხოვნადი თავისუფალი ბაზრის მიმართ. ანუ რაზეა საუბარი? საუბარი ის არის, რომ კარგი იქნება თუ სახელმწიფომ და პირადად კვირიკაშვილმა მიხედა ერთ მნიშვნელოვან მომენტს, რომ როდესაც სამსახურში ხდება აყვანა და აყვანა ფორმალურად ყოველთვის ჩვენ ვიცით, რომ ხდება კონკურსების საშუალებით, არა, ეს კონკურსები იყოს ობიექტური. ანუ რა არის? მართლაც იყოს დიპლომის ჭიდილი, ცოდნიდან გამომდინარე. როდესაც შენ ქმნის სიტუაციას, რომ ხათაშორის ერთ-ერთ თავის გამოსვლაში მაშინ ვიცე პრემიერმა ბატონმა მოდა ჯავახიშვილმა თქვა, რომ აი ეს კონკურსებიო დასაქმების მხრივ შეიძლება ითქვას, რომ სულ ფიქცია არის, წინასწარ იციანო რისთვის ცხადდება და ვინ უნდა დაიმარჯოს ამ კონკურსებში. ანუ აბსოლუტურად იქ უკვე არაა საუბარი იმაზე, რომ კონკურენცია არსებობს ცოდნას, ანუ ცოდნა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გაიგივებული იმ დიპლომთან, იმ უნივერსიტეტის დიპლომთან, რომელიც შენ გაქვს. თუ კი შენ ფაქტიურად აი ამ კონკურსისთვის გჭირდება ფორმალურად, რომ მას აქვს უმაღლესი განათლების დამადასტურებელი მოწმობა, ანუ დიპლომი, მაშინ რა თქმა უნდა აი ამ დიპლომების, ასე ვთქვათ, კონკურენციას, დიპლომების ბაზარს ადგილი არ აქვს და შესაბამისად ის უნივერსიტეტები არც არის მოწადინებული, რომ გააღრმავოს თავისი ცოდნა, შესაბამისად მისცეს ისეთი განათლება, რომ მერე მის მიერ კურსდამთავრებულმა უფრო ადვილად იმუშაოს და იპოვოს სამუშაო ადგილი. ანუ მოტივაცია არ აქვს, ანუ საბაზრო ეკონომიკისთვის დამახასიათებელი აი ეს რაღაც მიზანდასახულობა არ აქვს და ვინ უნდა გააკეთოს ეს უარ თუ სახელმწიფოს, ასე ვქოთ, პირულმა პირებმა. და აქ ახლა მოიხსენებათ, რომ საქართველოში ისეთი სიტუაციაა, რომ ყველაზე დიდი დამსაქმებელი მაინც სახელმწიფოა რა, სახელმწიფო სტრუქტურებიდან გამომდინარე. იქ საქმდება უფრო უმეტესი უმაღლეს დამთავრებული. ამიტომ ეს პრობლემა მოაგვარეთ. ანუ კონკურსები იყოს ობიექტური, რომ მართლაც გაიმარჯოს იქ ცოდნით აღჭურვილმა ადამიანმა, შესაბამისი ზურგს უმაღრებდეს ის დიპლომი, რომელიც აძლევს შესაბამის ცოდნას და აქ დიდი ინვესტიციები საჭირო არ არის. აქ არის უბრალოდ კეთილი ნება, რომ ეს კონკურსები ჩატარდეს ობიექტურად. ორგანიზაციული საკითხების გადამულაგება მე მგონი პრობლემა არ არის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ზუსტად უმაღლესი განათლების უნივერსიტეტებში ხარისხის ამაღლებისთვის, მოტივაციისთვის და ფაქტურად ჩათვალეთ, რომ ის უმაღლესი განათლება, რომელიც არ იქნება ადეკვატური დროისა, შესაბამისად ის ვეღარ განვითარდება და ის ფაქტურად გამოიტიშება აი ამ კონკურენტულ ბრძოლას და ყველა უნივერსიტეტი დაწესებულება იქნება დაინტერესებული თვით განვითარებისთვის. და ეხლა თუ კი თქვენ ხელისუფლება ძალით რაღაცა ვალდებულებებს მოახვევთ თავზე, კი გასაგებია, ინიციატივა კარგია, მაგრამ შედეგი რა არის აი ამ საბაზრო ეკონომიკიდან გამომდინარე? აი ეს ელემენტალური მომენტებიც არის გასათვალისწინებელი და
ნახოთ ახლა მოუსმინოთ საქართველოს პირველ პირს თუ როგორ ესახება მას საქართველოს განვითარება, აი 4 პუნქტიან გეგმაზეა საუბარი და ამავე დროს ჩვენ მივაქცევთ ყურადღებას იმას რაც ეხება უმაღლესი განათლებას და განათლებას საერთოდ და ამის შესახებ ჩვენი პრემიერ-მინისტრი ბატონი გიორგი კვირიკაშვილი მოგახსენებს. გთხოვთ ჩართოთ ფირი. და დავიწყო პირველ რიგში გარკვეული მიმოხილვიდან გასული პერიოდის არ იქნებოდა ალბათ სწორი გველაპარაკა მხოლოდ და მხოლოდ მომავალი გეგმების შესახებ. ჩვენს უკან არის 3 წელი განვლილი სამუშაოსი, რომელიც არ იყო მარტივი, ეს იყო საკმაოდ რთულ პირობებში მუშაობა. ჩვენ მოგვიხდა ძალიან ფუნდამენტური ბევრი საკითხის გადაჭრა, რომელიც ეხებოდა ისეთ ცხოვრებისეულ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის საყოველთაო ჯანდაცვა, როგორიც არის უსაფრთხოების საკითხები, როგორც გარე ასევე შიდა უსაფრთხოების და ასე შემდეგ. ჩვენ ამ პერიოდში საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაო გავწიეთ. მათ შორის ჩემი, ასე ვთქვათ, წინა პოზიციებზე, როგორც ეს იყო ეკონომიკის მინისტრის რანგში, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში მე პირადად მომიხდა არაერთ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო პროგრამაზე მუშაობა და ვფიქრობ, რომ ეს შედეგები ქვეყნისთვის იყო ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ გამოწვევების პირობებში, რომლებიც საქართველოს გააჩნდა. დღეს ჩვენ გვაქვს ახალი გამოწვევები, დღეს მოთხოვნაც ახალია, მათ შორის დინამიკა არის საჭირო უფრო მეტი, არის საჭირო სწრაფი განვითარება ქვეყნის, ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ 4 პუნქტიანი რეფორმის გეგმა, რომელიც ითვალისწინებს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების მიმართულებით გარღვევას, როგორიც არის განათლების სისტემა უპირველეს ყოვლისა და ჩვენ გულისხმობთ შრომის ბაზარზე ორიენტირებული უმაღლესი განათლების სისტემის ჩამოყალიბებას და ასევე კერძო სექტორთან ერთად პროფესიული განათლების სრულიად ახალი სისტემის შექმნას, რომელსაც პირდაპირი ზეგავლენა ექნება დასაქმებულთა რაოდენობაზე და ახალგაზრდების სამომავლო პერსპექტივაზე. ასევე ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმების პაკეტი, რომელიც გულისხმობს მოგების გადასახადის გაუქმებას, რომელიც გულისხმობს საგადასახადო ადმინისტრირებაში ფუნდამენტურ ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს და ასევე გულისხმობს დამწყები ბიზნესის დაფინანსების ფონდის შექმნას ამ კედლებში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ეს არის ტექნოლოგიური პარკის შენობა, რომელიც სულ რამოდენიმე თვის წინ გაიხსნა. გაიხსნება პირველი სტარტაპ დაფინანსების ფონდი, რომელიც საშუალებას მისცემს ახალგაზრდებს ინოვაციურად მოაზროვნე, ასე ვთქვათ, მეწარმეებს განახორციელონ თავისი იდეები და რეალიზება მოახდინონ საკუთარი პოტენციალის, რათა ახალგაზრდებმა უმაღლესი განათლების მიღების შემდეგ არ იფიქრონ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ დახირავებული ადამიანები გახდნენ. ამაში დასაზრახი არაფერი არ არის, უბრალოდ ჩვენ გვინდა, რომ პროცენტული რაოდენობა მეწარმეების და საქმიანი ადამიანების, ენტრეპრენერების, როგორც ეს არის საერთაშორისო ტერმინი და საქართველოში მართალი გითხრათ ზუსტი შესატყვისი არ ვიცი რა არის, ასეთი ადამიანების რაოდენობა გაიზარდოს. მესამე მნიშვნელოვანი ბლოკი 4 პუნქტიანი რეფორმების გეგმის, ეს გახლავთ სწრაფი სივრცითი განვითარება ქვეყნის, რათა სატრანზიტო ინფრასტრუქტურა, ის ინფრასტრუქტურა, რომელიც დააკავშირებს მთავარ ტურისტულ მიმართულებებთან, უსწრაფესად იქნას აშენებული. ჩვენ გულისხმობთ, რომ ორჯერ ან შეიძლება უფრო მეტად გავზარდოთ ინფრასტრუქტურული პროექტების სიჩქარე. ამისათვის ჩვენ დაქირავებული გვყავს უკვე დღეს საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიები, რომლებიც ქმნიან პაკეტს, საინვესტიციო პაკეტს, რათა შემდგომში უკვე მომავალი წლის დასაწყისიდან ჩვენ ერთდროულად ჩავთოთ ბევრი პროექტი, ერთდროულად შევქმნათ ჰორიზონტალური მენეჯმენტის სისტემა, რათა ერთდროულად ბევრი სამშენებლო პროექტი განვახორციელოთ. და რა თქმა უნდა, მეოთხე, და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, ეს არის მართველობის სისტემის მნიშვნელოვანი ფუნდამენტური რეფორმა, ერთიანი მომსახურების ფრონტის შექმნა მთელი მთავრობისთვის, რათა როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს ერთი ფანჯრის პრინციპით გაეწიოთ მომსახურება ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. თუ დღეს ადამიანებს უწევთ, კომპანიების წარმომადგენლებს, იურიდიული პირების წარმომადგენლებს უწევთ ხეტიალი სხვადასხვა კორიდორებში, სხვადასხვა სამინისტროებში რაღაც საკითხების გადასაწყვეტად, ამ რეფორმის შედეგად
ერთი ჭერის ქვეშ, ერთი ფანჯრის პრინციპით, მათ შესაძლებლობა მიეცემათ მიიღონ მომსახურება როგორც სახელმწიფო ქონების მართვის კუთხით, ასევე ბუნებრივი რესურსის მოპოვების ლიცენზიები, მშენებლობის ნებართვები, ენერგეტიკის მიმართულებით ნებართვების აღება, ეს იქნება ასევე სუვერენული ფონდის მომსახურება, ანუ საპარტნიორო ფონდის, როგორც რასახელიც ქვია ჩვენთან სუვერენულ ფონდს, და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს მნიშვნელოვან ოპტიმიზაციას, როგორც სამინისტროებში, ასევე ეგრეთ წოდებულ ბეკ-ოფისებში, ანუ ადამიანებს მოუწევთ უფრო ეფექტურად მუშაობა, საფეხურების რაოდენობა ამა თუ იმ გადაწყვეტილებების მიღებისა შემცირდება და რა თქმა უნდა გაიზრდება ჩართულობა როგორც სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, ასევე ბიზნეს წრეების მხრიდან. ეს არის ის რეფორმათა გეგმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და რომელიც სწრაფ განვითარებას მოიტანს. რაც შეეხება განათლების სფეროს, იქნა გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გვაქვს გადასადგამი. გადასადგმელი გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ჩვენი განათლების სისტემა, განსაკუთრებით მე მაქვს საუბარი უმაღლესი განათლების სისტემაზე, პირდაპირ აწარმოებს უმუშევარ ადამიანებს. მე შემიძლია მოგიყვანოთ ჩემი შვილების მაგალითი, რომლებსაც დიდი ჩემი მცდელობის შედეგად ვერ შევძელი რომ გადამერწმუნებინა, რომ არაერჩიათ ბიზნესის სპეციალობა. მე საერთოდ არ მესმის 4 წელი ბაკალავრის დონეზე ადამიანმა რატო უნდა ისწავლოს ბიზნესი. 18 წლის ახალგაზრდამ რატო უნდა ისწავლოს 4 წელი ბიზნესი. ის უნარჩვევები, რომლებსაც ისინი იძენენ, არ ემყარება უფრო ფუნდამენტურ და კარგ განათლებას. მიუხედავად იმისა, რომ დავუშვათ თავისუფალი უნივერსიტეტი, რომელშიც ჩემი შვილები სწავლობენ, ასევე კავკასიის უნივერსიტეტი, ბევრი შვილები მყავს სხვადასხვა მიმართულებით წავიდნენ, მაგრამ პირველი სამი შვილი წავიდა ბიზნესის სპეციალობით. აი წარმოგიდგენთ, მე ჩემს ფიქრობ რომ ეს არის ჩემთვისაც კატასტროფა, იმიტომ რომ ვერ დავაჯერე რომ კონკრეტული სპეციალობა აერჩიათ, ან აერჩიათ დაუშვათ უფრო ზოგადი პროფილი, სადაც უფრო ფუნდამენტურ ლიბერალ არტს როგორც ხია, რაც ეძახიან ქართულად, როგორ არის იქნებ შემახსენოთ სოფიო თუ შეიძლება. ვერ გეხმარებით. ფუნდამენტური მეცნიერებები და მიიღოთ უფრო ფართო, ესე ვთქვათ, თვალსაჩინო გაეფართოვებინათ. აიჩეს ეს ბიზნესი. მე მგონია რომ ეს არასწორია. იმდენი ადამიანი ამთავრებს საქართველოში ამ სპეციალობას და შემდგომში ეს ადამიანები ფაქტიურად არიან უმიმართულებოდ. ბევრი მათგანი რჩება უმუშევარი და უწევს ესე ვთქვათ გადაკვალიფიცირება. მე მგონია რომ სახელმწიფო მით უმეტეს არ უნდა ხარჯავდეს რესურსს იმაში რომ ჩვენ აწარმოოთ ეს უმუშევარი ადამიანები. როდესაც კერძო სექტორს უწევს საკუთარი რესურსის დახარჯვა იმაში რომ გააგზავნოს ახალგაზრდა ადამიანები გერმანიაში, აღმოსავლეთ ევროპაში, არ ვიცი სხვა ქვეყნებში კიდევ, ამერიკის შეერთებულ შტატებში და საკუთარი ფინანსური რესურსი დახარჯოს იმაში რომ უფრო მოთხოვნადი სპეციალობები და კვალიფიკაციები შეზძინონ საკუთარ თანამშრომლებს. მე მგონია რომ აქ არის გარკვეული, ესე ვთქვათ, ნაპრალი კერძო სექტორსა და სახელმწიფოს შორის და მე უბრალოდ დიდხანს შევჩერდი ამ საკითხს, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მტკივნეული საკითხია და მგონია რომ სახელმწიფომ საკუთარი რესურსი უნდა დახარჯოს უფრო მოთხოვნებზე ორიენტირებული განათლების სისტემის მეშვეობით იმ მიმართულებაზე, რომელიც დღეს უფრო მეტად გჭირდება. შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ჩვენ ვაწარმოებთ 5-ჯერ უფრო მეტ დიპლომატს, ვიდრე საგარეო საქმეთა სამინისტროს გააჩნია ვაკანსიები მომავალი წლისთვის. ეს ადამიანები შემდგომ აღმოჩნდებიან რომელიღაც კომპანიის საგარეო ვაჭრობის განყოფილებაში და აბსოლუტურად დაკავებულიან იმ საქმიანობით, რომელიც არ შეესაბამება. დაბალანსდეს ეს, რა შეიძლება? შეუძლებელია ზუსტად დავაბალანსოთ, მაგრამ უფრო მეტი სიზუსტით და უფრო მეტი მოთხოვნებზე ორიენტირებული რესურსების ხარჯვა თუ გვექნება, მე მგონია რომ შევძლებთ, რომ პირდაპირი გზით შევამციროთ უმუშევრობა, იმიტომ რომ ეს ადამიანები შემდგომ უკვე აღარ ეგუებიან იმაზეს, რომ მათ უნდა პროფესიული განათლება მიიღონ და ხელობა შეიძინონ, რაც თავისთავად ტრაგედიაა, იმიტომ რომ ასრულებენ იმედგაცრუებით და ეს საერთოდ არის საზოგადოების ტრაგედია. ამიტომ მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რადიკალური ცვლილებები გვჭირდება აქ.
ზოგიერთი ინსტიტუტს მოუწევს რეპოზიციონირება, ანუ შეცვლა პოზიციის, გადაკვალიფიცირება, სხვა პროფესიების განვითარება, სხვა ტიპის პროფესორების მოწევა და ასე შემდეგ. მე არ მინდა ამას ითხას გავარზევ, ამას უნდა ერთოდეს, რა თქმა უნდა, პროფესიული განათლების პრესტიჟის აწევა ადამიანების თვალში და სახელმწიფო რესურსების მიმართვა კერძო სექტორთან ერთად იმ მიმართულებებით, სადაც ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი პროფესიონალები, რომ პირდაპირ ფული დავხარჯოთ ადამიანების დასაქმებაში. ამაზე ბევრს აღარ გავჩერდები, თქვენ თქვით, რომ არის განსხვავებული მოსაზრებები და ამ საჭიროებას მაგალითად ჯანდაცვის კუთხით, უკაცრავად განათლების კუთხით მევგრძნობ ნამდვილად და სწორედ ამიტომ ჩვენ წამოვიწყეთ ეს ახალი რეფორმა ამ მიმართულებით. დიახ, ჩვენ უსმინეთ ახლა პრემიერ მინისტრს, ბანონ გიორგი გიურიკაშვილს და მან გაგვაცნო თავისი ხედვა, არა მარტო თავისი, ამეთ სახელმწიფოს ხელმძღვანელობის ხელისუფლების ხედვა, თუ როგორ უნდა განვითარდეს უმაღლესი განათლების სისტემა და იქ იყო ნახსენები ერთი მომენტი, როდესაც ესე ვთქვათ, ის ინოვაცია, რომელიც ჰქონდა თავის დროზე წინა პრემიერ მინისტრს, როდესაც ის მისი ინიციატივით ხდებოდა ხოლმე სახელმწიფოს ხარჯით უცხოეთში, ესე ვთქვათ, პირების გაგზავნა, ეს მაგისტრატურა იქნებოდა დოქტორანტურა, ამასთან დაკავშირებით ისმის კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ გაჟღერდა მის მიერ ესეთი მოწოდება, რომ აი აქ უცხოეთში სასწავლებლად ისე ჯობიაო ბიზნესმა გააგზავნოს ხალხი, იმდენად რამდენადაც მან კარგად იცის რა ჭირდება და როგორ ჭირდება და რა რაოდენობით ჭირდება. Ну, ეგ ესე ვთქვათ, საკითხი ისმის, აი წინა ხელისუფალის მიერ შემოთავაზებული ინოვაცია, რომ ჩვენ ესე ვთქვათ დასავლეთში მივაღებინოთ შესაბამისი განათლება იმ სპეციალობისა, რომელიც ჩვენ გვჭირდება საქართველოში და მე მას იმ კურსდამთავრებულს უკვე კონტრაქტით ვალდებულება მისცეთ, რომ 3 წელი თუ რამდენიღაც წელი უნდა იმუშაოს იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც მან ცოდნა მიიღო საქართველოში. იცვლება თუ არა ეს, აქ კითხვის ნიშანი არის და შესაბამისად ალბათ უფრო დეტალური პასუხი უნდა გაეცეს. ახლა რაც შეეხება განათლებას და უცხოეთში განათლებას, როგორც აღმოჩნდა, უცხოეთში განათლების მსურველები ჩვენთან საკმაოდ არიან და ისინი ზოგ შემთხვევაში ასე ვთქვათ, სარგებლობენ იმ უფასო და ფინანსების საშუალებით, რომელსაც შესთავაზებენ ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციები, ანაც თვითონ თავისი სახსრებით მიდიან ხოლმე. როგორც წესი, ძირითადად მიდიან მაგისტრატურის დასამთავრებლად ან დოქტორანტურაში სასწავლებლად. მაგრამ თუ კი ისინი მიდიან და უშუალოდ თავისი, ესე ვთქვათ, სურვილით, თავისი ხარჯით, ძალიან დიდი არის ალბათობა, რომ ისინი იქ დარჩებიან და აქ არ წამოვლენ. იმიტომ რომ როდესაც ხდება დასავლურ სისტემაში ადაპტაცია და შესაბამისად იმ სიკეთეების გაცნობა, რაც მას გააჩნია და შესისხოცება, ძალიან ძნელია ხოლმე მერე ჩვენ სინამდვილეში იგივე ცხოვრებით დაწყება, საიდანაც წახვედი რა მოხდილობაში. როგორც წესი, განვითარებულ და ცივილიზებულ ქვეყანაში, ან თუ გინდათ ისტორიის თვალსაზრისით დავუშვათ მაღალ განვითარებულ ან იმპერიებსაც, ჰქონდათ ერთი ძირითადი მიდგომა. კერძოდ რა, იქ ფასობდა ადამიანი თავისი პროფესიით, თავისი სპეციალობით. თუნდაც ავიღოთ იმპერიები, ოსმალეთის იმპერია ავიღოთ, რუსეთის იმპერია ავიღოთ, იქ არ უყურებდნენ შენ ვინახარ ეროვნებით, რა სადარი, როგორია შენი წარმომავლობა. შენ ფაქტურად ქონდა საშუალება, თუ კი გამოიჩენდი გარკვეულ უნარებს, ჩვევებს და ქონდა გარკვეული განათლება, მიიღწია მაგალითად პრემიერ-მინისტრის დონეზე და გვახსოვთ ჩვენ ახლა ჩვენს სატელევიზიო სივრცეში გადიოდა ოსმალეთის იმპერიაზე ასე ვთქვათ ფილმები და იქ მონაც ხდებოდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ის იქნებოდა ბერძენი, იქნებოდა ჩვენ რამდენი ქართველი ვიცით, რომელიც პრემიერ-მინისტრი იყო ოსმალეთის იმპერიაში. ან თუ გინდათ აიღეთ, როგორ შეიძლებოდა მამლუქების ეგვიპტეში იქ პირველი პირი გამხდარიყო არა და უშუალოდ არაბი, სხვა წარმომავლობის ადამიანი. მოკლედ
აი ეს მიდგომა, რომელიც ადამიანს აფასებს თავისი პროფესიონალიზმი და რა ნეპოტიზმიდან გამომდინარე ხდება თანამდებობის დაკავება, რაც შეამწუხაროთ ჩვენთვის გადაულახავი, ესე ვთქვათ, ზღუდი აღმოჩნდა და ამავე დროს ის ფორმალური არაობიექტური კონკურსები, რომელიც ესე მოგვიმრავლდა და მიუხედავად იმისა, რომ ერთი მთავრობა იცვლება, მეორე მთავრობა მოდის და ეს ხარვეზი, ეს ნაკლი რჩება და რჩება ჩვენ საზოგადოებაში და რომელიც არის მუხრუჭი ყოველთვის ჩვენი განვითარებისა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ კაცი, რომელიც საპასუხისმგებლო პოსტზე აღმოჩნდება, აღმოჩნდება არა იმიტომ რომ თავისი ესე ვთქვათ უნარებია შესაბამისი, არამედ ვინმე ხელი შეუწყო, ბუნებრივია რომ ის იქნება ყოველთვის იმ ხელის შემწყობის ხელმყურე. და შესაბამისად ის საზოგადოებაზე კი არ იმუშავებს, იმუშავებს აი ამ ურთიერთობაში, რაც არის ვინ იყო მისი პატრონი და ვინ დანიშნა ამ თანამდებობაზე და აი ესე თქვათ ურთიერთობა არის ძალიან მძაფრი და ძალიან არაპროგრესისტვის გამიზნული სახელმწიფოსათვის. და ამიტომ ვაპარაკობ, რომ ჩვენგან წასული უცხოეთში სასწავლებლად თავისი ნებით თუ ესე ვთქვათ ორგანიზაციით, ბუნებრივია დიდი ალბათობით შეიძლება იქ დარჩნენ. და როგორ ხდება, მაინც ახლა ფაქტურად გლის შეში ცხარების გაუწყვეტიაო და ერთი ორი კაციც რომ დაბრუნდეს იქიდან, კაი განათლებით და მოემსახუროს ჩვენ სახელმწიფოს, გახსოვთ მე-19 საუკუნეში ძირითადი ლოზუნგი რა იყო ჩვენი ხალხისა, რომელიც აი ძალეულები იყვნენ ძირითადად, მიდიოდნენ უცხოეთში, იმიტომ რომ მივიღო განათლება, ჩამოვიდა და მემსახურო ჩემს სამშობლოს. აი ესეთი მიდგომა იყო. ეხლა რა საშუალებები არსებობს ამასთან დაკავშირებით? თბილისში მე მინდა ეხლა ჩვენ ვთხოვოთ ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს და მორიგი ვიდეო გაუშვათ და შეგახსენებთ, რომ თბილისში 17 აპრილს ეგეთი ესე ვთქვათ არის ჰოლიდეი ინ, ეგეთი სასტუმრო გამოფენა, ესეთი სახელწოდებით გაანთლების საერთაშორისო გამოფენა თბილისი 2016. ესე იგი გამოფენა ჩატარდა მათთვის, ვინც დაინტერესებული იყო ამერიკისა და ამერიკაში და ევროპაში სწავლით, სტიპენდიენტებისა და გრანტების მიღებით, სტაჟირებით, საზაფხულო სკოლებით და სხვადასხვა სასწავლო პროგრამებით. ეხლა განათლებაში მონაწილეობდნენ როგორც კერძო, ისე სახელმწიფო სასწავლებლები შემდეგი ქვეყნებიდან, რა ჩამოთვლით ეხლა ქვეყნებს: ამერიკის შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, გერმანია, საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, მალტა, პოლონეთი, ლიტვა, ლატვია. განათლებაში მონაწილეობას იღებს ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში და საერთაშორისო ორგანიზაცია ISEC, ESN, ბრიტანეთის საბჭო, ამერიკული საბჭოები, ფრანგული ინსტიტუტი და სხვა. ну ისინი ფაქტურად წარმოადგენენ სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი სასწავლებლის პროგრამებს და სტიპენდიებს. ну ამ გამოფენის საშუალებით რა ხდებოდა? ეხლა დაინტერესებულ პირს შეიძლება უნიკალური შესაძლებლობა პირდაპირ გაესაუბრონ უნივერსიტეტისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და მიიღონ ამწურავი ინფორმაცია მათთვის საინტერესო ყველა კითხვაზე. ეხლა საინტერესოა, ვინ უწყობს ხელს აი ამ გამოფენის ორგანიზებას? ამის ორგანიზატორი გახლავთ საგანმანათლებლო ორგანიზაცია ედუ გუიტ და ედუ გუიტ სტარტ თავისებური ესე ვთქვათ საიტი, თავისი სატირი საიტი www.edu-guit.g. ну მოიხსენებათ, ეს ორგანიზაცია პირველად არ ატარებს ამ ღონისძიებას. ესეთი ტიპის ღონისძიება მან შაშატნაც გააკეთა და შესაძლებლად უკვე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც გარკვეული გამოცდილება არსებობს და იმის შესახებ თუ რა გამოცდილება შეიძინა ამ ორგანიზაციამ, შესაბამისად რა გაითვალისწინა ძინა ესე ვთქვათ გამოფენიდან, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჩავწერეთ და ინტერვიუ თხოვეთ ამ ორგანიზაციის წარმომადგენელს და ხელმძღვანელს აი ამ ორგანიზაციული სამუშაოებისა, ქალბატონ ნათია ციქარაძეს და როგორც კი ეს პატარა ვიდეო ფირი დამთავრდება, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, ჩვენ გვექნება საშუალება პირდაპირ
გადავაბად და უყუროთ ვიდეოს უბრალოდ სინქრონს, ანუ ინტერვიუს გამოფენის ორგანიზატორთან ნათია ციქარაძესთან. წარმოდგენილია გამოფენაზე უნივერსიტეტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, წარმოდგენილია 10-ზე მეტი ქვეყანა, რომლებიც წარმოადგენენ სტიპენდიებს ქართველი სტუდენტებისთვის, გასვლით პროგრამებს, საზაფხულო სკოლებს, ასევე გამოფენაზე წარმოდგენილია ამერიკის საელჩო, რომელსაც წარმოადგენენ ამერიკული სტიპენდიები და ყველა ის ძირითადი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც წარადგენს სტიპენდიებს ქართველი სტუდენტებისთვის. ეს არის კონკრეტულად ის აქვს ეს სტიპენდიები ფორმატით. ამერიკული საბჭოები, ბრიტანეთის საბჭო, ფრანგული ინსტიტუტი, არის ISEC-ი, რომელიც სადაც აქვს ძალიან უამრავი სტაჟირებების საზღვარგარეთ ქართველი სტუდენტებისთვის და ასევე არიან სააგენტოები. ასევე წარმოდგენილია Erasmus-ის ოფისი საქართველოში, ESN-ი, რომელიც სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში აქვს მათ სტიპენდიები ქართველი სტუდენტებისთვის. ასევე არიან სააგენტოები, რომლებიც ეხმარებიან ქართულ სტუდენტებს საზღვარგარეთ სწავლაში. მათ აქვთ კონტაქტი და თანამშრომლობა უამრავ უნივერსიტეტთან საზღვარგარეთ, როგორც ამერიკაში, ისე ევროპაში. და ეხმარებიან სტუდენტებს, თქვათ, შეარჩიონ სასწავლებელი პროგრამა, შემდეგ უკვე საბუთების მომზადებაში, საცხოვრებლის მოძებნაში და ყველა იმ პროცედურაში, რაც საჭიროა საზღვარგარეთ უნივერსიტეტში ჩასარიცხვად. როგორ მოყოფილი ხართ იმ აქტივობით, რა აქტივობით დაფიქსირდა სურველებისა და მონაწილეების კვლევა? აქტივობა საკმაოდ დიდია, იმიტომ რომ ეს არის უკვე რიგით მეორე გამოფენა, რომელსაც ორგანიზებას უკეთებს ორგანიზაცია EduGuide. აქტივობა პირველ გამოფენაში იყო ძალიან დიდი, ისე რომ მოლოდინს გადააჭარბა და მონაწილეები, ვინც არიან უნივერსიტეტები, იყვნენ ძალიან კმაყოფილები, რადგან ასეთი რაოდენობა სტუდენტებსაც არელოდნენ და წელსაც ასევე ძალიან კმაყოფილები არიან და აღნიშნავენ, რომ თქვათ, სხვა ქვეყნებთან შედარებით, თქვათ, ერთმა მონაწილემ აღნიშნა, რომ უკრაინიდან ჩამოვიდა და გაცილებით მეტი სტუდენტია აქ დაინტერესებული, გაცილებით მეტი სტუდენტი მოდის, ვიდრე უკრაინის გამოფენაზე მოვიდა. ასე რომ აქტივობა არის საკმაოდ დიდი და თვითონ კმაყოფილები არიან. ძირითადად რომელი მსურველები არიან? ბაკალავრის განათლება მიიღონ, მაგისტრატურის, დოქტორანტურის? ზოგადად პროცენტული მაჩვენებელი არის, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის მაგისტრატურის მსურველი, თუმცა არიან დოქტორანტურის მსურველებიც, ბაკალავრის და სხვადასხვა მოკლე პროგრამების.
Diak, ასეთი საშუალება არსებობს, თუ კი ვინმე არის სწავლის სწავლას მოწყურებული, დასავლეთში მიიღოს შესაბამისი განათლება და შესაბამისად მერე ან დარჩეს, იქ აიწყოს ცხოვრება, ან ჩამოვიდეს აქ და იმედია ამ დროისათვის ახაც დაეწყობა სიტუაცია და დაფასდება პროფესიონალური კადრები სრულად. ეხლა რაც შეეხება დანაპირებ პატარა ვიდეო ჩანახატს და ეს ვიდეო ჩანახატი ფაქტურად წინასაღმდგომოდ არის სხვათ განწყობას ქმნის და ჩვენს საგანთლო სივრცეში, ჩვენს სკოლებში იმ ნათელ წერტილსთან ნათელ სხვათ გაელვარებას გვაჩვენებს, რაც არის შემოქმედება, რაც არის კრეატივი და ამას აკეთებენ ჩვენი ბავშვები და ამას აკეთებენ ქართულ სკოლაში. მართალია ეს სკოლა არ არის საჯარო, ეს სკოლა არის კერძო სკოლა, მას ქვია IB მითები, უკაცრავად IB მთიები და მოგახსენებთ ახლა რას ნიშნავს მთიები ჩვენი ლექსიკონით, ესე იგი მთიები. ესე არს აფროდიტი, რომელ არს ცისკრის ვარსკვლავი. მთიები ითქმის განმანათლებლად. დიახ, განმანათლებობის მომენტი ძალიან დიდია და ამავე დროს, როდესაც შენ ახალს ქმნი რაღაცას, ამ შემთხვევაში ძველს იმეორებ, მაგრამ შენი ხელი თქვი კრეატიულ სულში გადადიხარ, ველში გადადიხარ, ეს მართლაც სასიამოვნოა, სასარგებლოც არის და თავი ის არის, რომ შენ ამით გუნება განწყობას ქმნი და გუნება განწყობა ის, რომელიც შეიქმნა IB მთიებში, ეს არის ფილოსმანი და მისი სამყარო. და უნდა ნახოთ რა ხელა დღესასწაულია, რა ხელა სიყვარულია აი ამ მიდგომის მიმართ, რომელიცაც თქვენ ახლა შეგიძლიათ უყუროთ და გთხოვთ. ახლა გაუშვათ ეს ვიდეო, მე კი ამით დაგემშვიდობებით და გისურვებთ ბედნიერ აღდგომას. მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობა. ეს გამოფენა შედეგია იმისა, რასაც სკოლა ყოველდღიურად მუშაობს. სასწავლო წლის ბოლოს, განსაკუთრებით წინა საავადმყოფო პერიოდში, სკოლა ყოველთვის კვირეულს აწყობს. ასე იყო წელსაც. დატვირთული იყო კვირის ყოველი დღე. ჩვენ ოთხშაბათს იმავდროულად შექსპირი წავიკითხეთ საჯაროდ, ანუ 5 წლიდან ვიდრე მე-12 კლასის ჩათვით ბავშვები შექსპირს კითხულობდნენ. ასევე ორიგინალში სონეტებს კითხულობდნენ, ნაწყვეტებს, გაითამაშეს ინსცენირება. იმავდროულად ჰქონდათ შემოქმედებითი პროექტები ქართულსა და ლიტერატურაში, საზოგადოებრივ მეცნიერებებში, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. თქვენ ნახავთ, რომ ჩამოიაროთ, ყველგან ეს პრეზენტაციები არის მიმოფენილი. და დღეს დასკვნითი დღე გახლავთ, ამიტომ ვინაიდან წინასაღმდგომო პერიოდია, ჩვენ ნიკალა ავიღეთ, ნიკო ფიროსმანი ავიღეთ თემად. ყველა კლასში აბსოლუტურად მთელი თვის განმავლობაში ხელოვნების პედაგოგები მის ცხოვრებასა და შემოქმედებას ასწავლიდნენ და დღეს დასკვნითი დღე იყო ამისი. ერთადერთი ორშაბათ დღეს მიემატება ამას დიდი ხონჩით საღმდგომო კვერცხები და ეს ნატურმორტი ნიკალას აღდგომა წარმოდგენილი და სამი დღის განმავლობაში ბავშვები აი ამ ცხოვრებით იცხოვრებენ. ვინ არის ავტორი ამისი? ავსილამაძის. ხელოვნების კათედრა. კერძოდ? IB მთიების ხელოვნების კათედრა და მისი წევრები. ვენიაშვილი, თორნიკე დადიანი და ჩვენი მეგობრები ამავე სკოლის თანამშრომლები, ზნანო დაშნიანი და სოფო შარაშიძე. და დაგვემუშავა ფიროსმანის თემაზე და მათთვის ასე ვთქვათ, რაც გაგვეცნო მისი შემოქმედება და მისი არსებობა და რაობა საერთოდ საქართველოს სინამდვილეში. რატო ფიროსმანი? ფიროსმანი როგორც საქართველო.
აღდგომას უკავშირდება? აღდგომა საქართველოს ფიროსმანის გარეშე წარმოდგენილია. გადავწყვეტეთ, რომ გამოცოცხლებინა ყველა მისი თითქმის ყველა ის ცნობილი ნამუშევარი ამ ფორმითაც პაკეტებს სახით. ანუ ბავშვებისთვის უფრო ხელშესახები რომ ყოფილიყო ეს ყველაფერი და მათი თვალი დანახული ფიროსმანი რომ გაეკეთებინათ, ეს იქნებოდა მაკეტის სახით თუ ნახატის სახით. უფრო ბავშვური გაგოღა და ფიროსმანი მათთვის. ეხლა ეზოში ხატავს კიდე ორი პიროვნება. დააგვიანეს? აა, ვერ მოწვიდეთ ნახატს ძალიან. დიდი სურვილი აქვს, რომ დაასრულო ნახატი და მიეცით საშუალება, რომ დაასრულო. ეს აქ დაგჭირდა თუ დაასრულოთ ამ ექსპოზიციას? ეს ექსპოზიცია თქვა ფონჩი ინახება და შემდეგ თქვა რომ თაობებს გადაეცემოთ და სკოლის არქივში, რომელიც არსებობს და ბაზას. ვარგიცდიათ საქველმოქმედო გაყიდვა გამოფინა გაკეთებინა და იქიდან რაღაც მიღებული თანხა ის რაღაცასთვის მოგეხმარეს. ვინ არის მარკეტინგი გიდა მენეჯერული მომენტებს ვინ აკეთებს? კი, კი. აი აკეთებს. ჩვენ ამ ტიპის გამოფენა შარშა მქონდა სკოლას, ასევე სამხატვრო სახელოს აქვს, საქველმოქმედო გამოფენა შესრულდა და ერთჯერადი რა თქმა უნდა არ ყოფილა ეს და დაიგეგმა. ალბათ ამ ტიპის გამოფენა. კი, ეროვნული საჯარო ბიბლიოთეკაში ეს გამოფენა ძალიან დიდი მოწარება დაიმსახურა და ძალიან ბევრი ნახატი გაიღო. თითქმის ყველა ნახატი იყო. აჰა. კეთილი. ამიტომ ის საფასკლასი მონაცემა. კეთილი.